ახალი მიზანი აქვს შესახებ ბილ გეიტსს, მსოფლიოში ერთ-ერთ უმდიდრეს ადამიანს, მილიარდერთა სიიდან გასვლა სურს. 2026 წლისათვის ბილ და მელინდა გეიტსების ფონდი ყოველწლიურად 9 მილიარდ დოლარს გამოყოფს, რაც საგრძნობი მატება არის ფონდის პანდემიამდელ მაჩვენებელთან შედარებით. ამასთან დაკავშირებით მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი ბილ გეიტსი საკუთარ ბლოგში წერს. როგორც ამ ბლოგიდან ირკვევა, ამ ამბიციური ბიზნეს მისაღწევად ბილ გეიტსმა ფონდში 20 მილიარდი დოლარი უკვე გადაიცხა. გეიტსის ეს მიმართვა ერთგვარი საეტაპო ტექსტით შეიძლება იყოს, რომელშიც მილიარდერი თავისი საქველმოქმედო ფონდის 20 წლიან საქმიანობას აჯამებს. ბილ გეიტსი წერს, რომ 2000 წლიდან, როცა მან და მისმა ყოფილმა მეუღლემ მელინდა გეიტსმა ფონდი დაარსეს, მათი ფონდი სხვადასხვა ქვეყნის მთავრობების, კერძო სექტორის და არაკომერციული ორგანიზაციების დახმარებით განახევდა, როგორც 5 წლამდე ასაკის ბავშვის სიკვდილიანობის მაჩვენებელი. ასევე უკიდურეს სიღარიბეში მცხოვრები ადამიანების რიცხვს. ამასთანავე საგრძნობლად შემცირდა შიდსი ტუბერკულიოზით და მალარიით გამოწვეული სიკვდილიანობის შემთხვევები. თანაც ბილ გეიტსი შეფასებით, ეს პროგრესი მხოლოდ მდიდარი ქვეყნებისათვის, ან ერთი კონკრეტული რეგიონისთვის არ არის დამახასიათებელი, არამედ ყველგან იგრძნობა შედეგი. ბილ გეიტსის ბლოგის ნაწილი ბილ და მელინდა გეიტსების ფონდის მთავარ ინდივიდუალურ შემომწირველს უორენ ბაფეტსაც ეხება და გეიტსი ამბობს, რომ ბაფეტის დახმარების გარეშე ფონდი ასეთ ამბიციურ გეგმებს ვერასდროს დაისახავდა. როგორც ამ ბლოგიდან ირკვევა, 2006 წლის შემდეგ უორენ ბაფეტმა ფონდს დონაციების სახით 35 მილიარდ 700 მილიონი დოლარი გადასცა ჯამში. თუმცა ფულადი კონტრიბუციის გარდა ბილ გეიტსი ომახელი ინვესტორის რჩევებსა და დახმარებაზეც ამახვილებს განსაკუთრებულ ყურადღებას და წერს: „უორენ, სათანადოდ ვერასდროს გამოვხატავ თუ რამდენად ვაფასებ შენს მეგობრობას, დახმარებას და დიდსულოვნებას“, წერს გეიტსი ბაფეტის მიმართ. მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანის განცხადებით საკუთარ ქონებას უმეტეს ნაწილს სწორედ ბილ და მელინდა გეიტსების ფონდს დაუტოვებს. დროთა განმავლობაში მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში დაქვეითდები და საბოლოოდ სიიდანაც ამოვარდები. ამ თანხის გაცემა ჩემი მხრიდან მსხვერპლის გაღება სულაც არ არის. თავს პრივილეგირებულად ვგრძნობ, რომ დიდ გამოწვევებთან გამკლავების შესაძლებლობა მაქვს. ამ საქმეს სიამოვნებით ვაკეთებ და მჯერა რომ ვალდებული ვარ. ჩემი რესურსი საზოგადოებას იმგვარად დავუბრუნო, რომ ადამიანების ცხოვრება მაქსიმალურად გავაუმჯობესო“, წერს ბილ გეიტსი. საკუთარ ბლოგში ის თავისი ფონდის სამომავლო გეგმების შესახებაც წერს. მილიარდერის თქმით, მისი ფონდი მომავალი პანდემიების პრევენციის, ბავშვთა სიკვდილიანობის მაჩვენებლის შემცირების, დაავადებათა აღმოფხვრის, საკვების უსაფრთხოების და კლიმატური ადაპტაციის, ასევე გენდერული თანასწორობის განათლების და კლიმატის ცვლილებებთან გამკლავების მიმართულებით იმუშაობს.